Sagau am Schüttel bis Irrtat, die Kartwelle im Hatwarum ist nach Hatabis Gamopena Karedo, Luris Museum Schimoetzkolam. Anton Balanchiot ist Namuschorebs, Ivnischip Arishida, Toilereben. Tabroschim Hatris nach Hatabi London Schick, M. den Art Galerie, Rogamopen, Illustrat am Galerium, Zaradina Kartwelle im Hatwari Luftschim. Logorem Zante bei Anton Balanchiot, der Partys Exposition ist durch Nachat, Mariko Blaschwil ist Sujet. Dans le vieux faubourg, tout chargé d'amour, près du pont de la Villette, un soir je flânais, un refrain traînait, un air de valse musette. Lourchi, sadat ovre, touriste bis nagadi atzgleba, da sadat chelone bis nimushe bis udidesi kolekcija inecheba, hold ori drit tana medrove karton khatuar sadzak moanchen. Khutada eksivnis, Anton Balanchivatis ramdeni me perteru lidilo, luri sagamukino sirces daigabs. Isertaderti kartueli mkhatuari aromelicim soplios tana medrove chelone bis, sauk etiso tzarmumad genel tanertat, luri smashtabur gamukina gagidvashi miigabs manazile obas. Ეს არის ქალაქი, მარადიული ქალაქი, ძალიან დიდი ისტორიით, ძალიან დიდი დაკვეცილი გემოვნებით და სადაც ადამიანები ძალიან კრიტიკულად აფასებენ ყველანაირ ნიუანსს და ყველანაირ დეტალს, არაფერს არაძვის არ გაპატიებენ, შეიძლება არ გამოაცხადონ, მაგრამ თვითონ ნამდვილად შეამჩნევენ ყველაფერს. Parizamde Olpa Londonis Camden Art Galeriaში გამოარჩიეს. Ის ერთ-ერთია მსოფლიო გალერეებს შორის, რომელიც ლურთან თანამშრომლობს. Anton Balanchivatis ნახატებს ლურში, სწორედ ეს გალერეა წარადგენს. Ის გალერეები, რომელიც თანამშრომლობენ ლურთან, ხო, აგზავნიან ხოლმე თავიანთ მხატვრებს ან მათ ნამუშევრებს გამოფენა გაყიდვაზე, თანამედროვე ხელოვნების გამოფენა გაყიდვაზე, რომელიც ტარდება ლურში. Და აი ესე შემომთავაზეს, რომ ჩემი ნამუშევარი ეს ოლფა განსაკუთრებით ადოღოთ რომ მოეწონათ, რომ მასაც ჩართავდნენ ამ პროექტში. ლონდონურ წარმატებამდე იყო წარმატება ვენაში. პიკასოს, დალის და შაგალის შედევრების გვერდით დამთვალიერებელმა ქართველი მხატვრის ტილოები იხილა. ეს არ არის ის მაქსიმუმი, წერვალი, რაც ადამიანი დაშოთ ალბათ ამაზე უნდა იოცნებოს ქართველ, მაგრამ აი ნება ის მოხდეს ვიღაცის გვერდით, ეს არ ყოფილა. მაგრამ საოცრება ის არის, რომ არასდროს ამის წარმოდგენა არ შემეძლო, რომ შეიძლება და ესე ორიგინალური გვერდზე ჩემი ყოფილიყო. ახლა მხატვარი იმ ტილოზე მუშაობს, რომელიც პარიზულ ვერნისაჟზე მის ძველ ნამუშევრებთან ერთად გამოიფინება. პარიზში გამგზავრებამდე კი ანტონ ბალანჩევაძის შემოქმედებას ხელოვნების მოყვარულები გაზაფხულზე თბილისშიც ეხილავენ.